მოგი სალმებით, მეგობრებო. დღეს მე გადავიღებ Shadow Fight 2-ს. და ახალი იარაღები დაგვემატა. რა მაგარია. აქ არის კიდევ ჩემიდაც. მას ქვია მარი. რა საყარელიანი დაიცოდეთ. აგალეთ ამობრაზებს ეგარ ცუდი. ერთადერთი მინუსი აქ არის. გავაჯობა. კომპიუტერში იყო ჩანდრალი და ახლა დამინახა. გავაჯობა, შემო მე დღე. მე ვარ ლუკას ძმა. და. და. და მოვაგებინე. მოვაგებინე. ეს ვიდეო. ვიდეო კი არ ხელი. ხელი. აი ხო, დაჟიქე ახლა უბრალოდ კომპიუტერზე ამე მაგრამ დავითამაშე. დაგერხა ბიჭო. შანსი არ გაგჭა. დაინახე ეს ახალი იარაღი ნახე მარი. არა მე ვიყიდი ახლა ვიდეოში. ო! იტონება მე ვარ არ ვიცი მაგის ფიქრა და დაგიტოვე შევე შეგა. ოპა! 1-0. შეიძლება ცოტას ლაგავდეს ვიდეოში. და ვოდის გიხდით ამით ამისთვის, იმიტომ რომ გრაფიკები ვერ გამოვასწორე ჯერჯერობით. ვერ მოვასწარი გამოსწორება. და დიდ ბოდიშს გიხდით ამისთვის. ჩემთან არ ჭედავდა. შენთან შეიძლება არ ჭედავდა, მაგრამ ჩემთან ჭედავს. მარი მენა შეიძლება ჩემზე პროს ჩაიცვალოს ამაში. იმიტომ რომ მაგრად თამაშობს. რაუნდი მეც მაგრად თამაშობდა. არის. ო, кайა. დირა. ა დაეგრე ბიჭო. ომარი ჩუმოდი ყავი რა. დაინახე ხო ამს გავაყოფ შუაზე. უყარა ბუქენი. ასახეში დამანა თამარა. და დიდი ვერაფერი მიგდება. ეს ნოკაუტი ჩავარდა თუ თავს ნუბია მე მგონი ტიპია. ფეხით უნდა მოკლა. არა, ფეხით უნდა მოკლა. ვიღადავებ. ბიჭო, ძალიან დაკრული. ლატავდა. აუწადირა. ასე, ასე. ჩაო კაკაო კოლა კაუბრა. მე ჩემს არხზე წავა ლაივები, სტრიმები, სხვადასხვა ვლოგები. კიდევ იმენა ვაწყები. და ჩვეულებრივ ვიდეოებიც. გამოიწერეთ ჩემი არხი. ხო და რავი მე დამილაიქეთ ვიდეოები.
შეიძლება კლაკ კომენტორში ორი ხელი გადავიღო და მე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ დიდხნიანი ვიდეო გამო. აუ რაღაც გამიბლატავდა. გადიგო. გადიგო. რაგინა გოგო ხა. ასე. არარარარა ტუტუცი. დაინახე ეს ნაგავი. რა მილაგავს და ჯობნი ხარ? სამაგიერ დიარახში ვერ მჯობი ხარ, ჯიგარო დებილი იარაღი. ორი ხმარინი ბაბა. ახლა რომ მოვკვდები და კიდე რომ მოვკვდები, ო ეს მაგარი ჯოხი აქ ამაზე. ჯერ ეს ამას ვუსვით. ეს. First. ასე. ასე. ჩაო კაკაო კოლაკაო რა. მე ჩაო კაკაოს ვეტყვი და მოვკვდება. ასე დავასრულებ შენს სიცოცხლეს. ეგრე. არა და მანაც რომ ესროლა. მაგრამ კიდე კაი გაქრა. გაჩერდი უკან და ვიხევი და ამით უნდა მოკლავ იმედი. წინაზე კი მოუკალი მარა. ოპა. ეს ვერ მოხდა თორემ გააკუბდა შუაზე. ისულე. მოიმე. ოპ. ეგრე ბიჭო. უნდა იწოდები ესე თამაშებში. ანი მოვიხოთო ცოტათი და და რა თამაშსაც გინდათ იმას გადავიღებ. ტელეფონში რაც ითამაშება, ყველა თამაშს გადავიღებ. შეიძლება კომპიუტერშიც გადავიღო ხოლმე Roblox-ი და რაღაც მომდაგვარი თამაშები. Fortnite-ს გადავიღებ. იმიტომ რომ ჩემი დის კომპიუტერი Windows-ად კი არის, მაგრამ მეხსიერება არ ყოფნის. ო შენ. ასე უნდა მოკლე. ხოგითხარი. თითქმის და მოკლავდა, მაგრამ ამას შანსი არ ქონდა რა. მოვიტყეთ. ამას შეიძლება კონდეს, იმიტომ რომ кай ხმალი აქვს. აგე გიგითხარი, დემეიჯი აქვს დიდი. აუ რატო იცავთ აუს? რა მეც მაქვს ეგ. ეგე წაგაქცია. დაინახე რა ქნა ახლა. ო кай რა. ტანციკი. ასე. რაო ჯიგარო. არ მოგვეწონა. ნეგარე ბიჭო. მე მგონი ვერ მომკლავენ ესე კარგი ხანი, მაგრამ შეიძლება ამ კაცმა მომკლას აგიავან. აქშენსი. აგე. პირველი დარტყმა მაგან მომაკენე. მაგრამ მეორე და მის სულში მგონი იქნება. არ დაგარტყმევინებ, არა. არა და
მოკლავს ეს. ხო თქვი ბიჭო. არა რა, რო არ ამიხდეს ის რასაც ვიტყვი. აი რა. როგორ მე მოვარტყი პირველი. მაგისი წესიც უნდა გამქრალიყო რა. აი რა. კარგი, ახლა ვითამაშებ ერთ კიდე და დაამთავრებ ვიდეოს აგი აქ. წავედი. იმიტომ რომ მე ძალიან დიდხლიანი ვიდეო გამოვა. უკვე გითხარით. არა, სად დაწიეთ? გაგაბშ. არა. ბოდიში. ამ რაღაცის გამო. ვაიმე. Battle and Royals-ს გადავიღებ. არა რა ბიჭო. შენა ბიჭო. ეგერე ბიჭო. ყაშა უნდა გავაგდებინე კიდე. ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ და კომენტარით და ასევე გამოიწერეთ ჩემი არხი.